მოგესალმებით რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით. ბატონ მიშა, დავიწყოთ პრეზიდენტის გადაწყვეტილებით. მწვავე კრიტიკის ადრესატი გახდა ის ოპოზიციის მხრიდან, პრინციპში პარტია საქართველოსთვის იყო ერთადერთი, ვინც ამბობდა რომ მაინც ესმის პრეზიდენტის ლოგიკის. გითხარით თქვენი არგუმენტები. რა ნაწილში გესმით პრეზიდენტის გადაწყვეტილების არ შეუწყვიტოს ფარცხალძეს მოქალაქეობა? Tamuna, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის და ჩვენს მაყურებელს მივესალმები. Მე ერთი თხოვნა მაქვს, რომ მომეცით საშუალება, რამ რაღაც ცოტა დრო დამჭირდება, რომ მთლიანად ჩამოვაყალიბო ჩვენი ხედვა ამ საკითხთან დაკავშირებით. Ახლა პირველი თქვენ რადგან ეს ბეურჯერ აღნიშნეთ საუბრისას, ხო, ანუ ესმის გესმის პრეზიდენტის ლოგიკა. Მე გეტყვით, რომ დიახ, პრეზიდენტის ლოგიკა გესმის. Ჩვენ არ შევსულვართ იმ თემაში, ეს სამართლებრივად სწორია თუ არასწორია და ეს ძალიან შეგნებულად გავაკეთეთ. გავაკეთეთ იმიტომ, რომ საქართველოს კანონმდებლობით პრეზიდენტს აქვს კონკრეტული ვადა, რა ვადაში შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება, ესე ვთქვათ, მოქალაქეობის ჩამორთმევასთან დაკავშირებით და რადგან მას ეს ვადა აქვს, ეს უკვე დანარჩენად მისი დისკრეციული უფლებამოსილება არის, ამას გააკეთებს დღეს, თუ ამას გააკეთებს ერთი კვირის თავზე. ამიტომ, როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენ გვესმის პრეზიდენტის ლოგიკა, სუფთად სამართლებრივი ახსნა ამას ესეთი აქვს. ახლა რაც შეეხება პოლიტიკური ლოგიკა, ჩვენ რა ნაწილში გვესმის, რასაც პრეზიდენტი საუბრობს. ხო, გვესმის ერთადერთი. Ხა, მე მესმის თქვენ, როდესაც იმ ლოგიკას ავითარებთ, რომ თქვათ, ექსტრადიციის ნაწილში ან გასამართლების ნაწილში მოქალაქეობის ქონა არ ქონა, არსებითად სიტუაციას არ ცვლის და ეს ნამდვილად ასია. ამაში მოყვებით, მაგრამ აქ არის მეორე მნიშვნელოვანი კომპონენტი. ეს არის რუსული ბრძანების კომპონენტი, რომელიც მიიღო ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა. რუსული ბრძანების ნაწილი დღეს რატომ არის აქტუალური? იმიტომ, რომ ფარცხალაძე ჯერ კიდევ საქართველოს მოქალაქეა. არა მარტო ამიტომ, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამიტომაც არის ამ ბრძანების, ესე ვთქვათ, საკითხი აქტუალური. ამიტომ უნდა გვესმოდეს, რომ ფარცხალაძისთვის მოქალაქეობის დატოვებას გარკვეული ვადით, ეს არის ერთგვარი კიდევ ერთი, ესე ვთქვათ, საფუძველი იმისა, რომ ჩვენ დამატებით მოვითხოვოთ, რომ სასწრაფოდ გასაუქმებელია ეს ბრძანება. ანუ პოლიტიკური ლოგიკა სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ ჩვენი ერთ-ერთი მოთხოვნა რა იყო? რუსული ბრძანების გაუქმება. და რუსული ბრძანება დღეს, აი პირობითად ფარცხალაძეს დღეს მოქალაქეობა რომ არ გააჩნდეს, ოცნება უბრალოდ გვეთყო და რომ აბა ვის ეხება ეს ბრძანება, აბა რა გინდათ? Da, მარტივად დღეს პასუხობთ, რომ ეს ბრძანება დიახ კონკრეტულ ადამიანს ეხება, ეს არის ფარცხალაძე, რომელიც შეერთებულმა შტატებმა ჩვენმა მთავარმა სტრატეგიულმა მოკავშირემ გითხრა, რომ FSB-ს აგენტია. ამიტომ პოლიტიკური ლოგიკაც ამ ნაწილში გვესმის. კიდევ ერთხელ ერთი მეორეს არ გამორიცხავს, ბატონო მიხეილ. Ანუ გასაგებია, თქვენი მთავარი აქცენტია სწორედ ამ, ხო, ამიტომაც გითხავთ, თუ შეიძლება წესის გაუქმებას ითხოვთ. გავიგეთ ეს, რომ მთავარი აქცენტი თქვენთვის ეს არის, მაგრამ რატომ არის ასევე თქვენთვის, ასე ვთქვათ, უცნაური თუ პრეზიდენტი დროზე ადრე მიიღებს ამ გადაწყვეტილებას? ანუ მას აქვს უკვე ყველა არგუმენტი, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოს. მე მესმის, გეთანხმებით, მას ყველა არგუმენტი და ყველა საფუძველი გააჩნია. უბრალოდ აი ამ რუსული ბრძანების კონტექსტი, როდესაც მოქალაქეობა ჯერ არ, ასე ვთქვათ, ჩამოურთმევია, პრეზიდენტის პოლიტიკური ლოგიკის კონტექსტი, მე მესმის რუსული ბრძანების ნაწილში. და ნამდვილად მესმის პირდა, ამიტომაც ვთქვით ჩვენ, რომ პრეზიდენტის პოლიტიკური ლოგიკა გასაგებია. ეხლა ჩემთვის რა არის უფრო მნიშვნელოვანი? ანუ მოქალაქეობას ჩამოართმევს თუ არ ჩამოართმევს პრეზიდენტი ფარცხალაძეს, ეს ერთი საკითხია, მაგრამ როდესაც ჩვენ ამ თემაზე ვმსჯელობთ, გაცილებით უფრო დიდი საკითხებია გურამ, რომელზეც საერთოდ თუ ხვდებით, აქცენტი, ესე ვთქვათ, დაბლარულია. კი, აი ბატონო, ვისაუბრეთ ძალიან მსხვილად. კი, აი ბატონო, მიშულისხმობ. ხო, აი გითხარით, აი თქვენი პოლიტიკური გუნდის მოთხოვნა რა არის, როდესაც ამ თემაზე ვმსჯელობთ? თავარი მოთხოვნა. აქ მივდივარ და გთხოვთ რა დავამთავრებ. ჩვენ შეგე მოკლედ ძალიან. ჩვენთვის რა არის მნიშვნელოვანი? ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ორი რამ. ერთი არის, რომ რუსული ბრძანება უნდა გაუქმდეს, იმიტომ რომ ეს ბრძანება მარტო დღეს თუ ფარცხალაძეს ეხება, რადგან საქართველოს მოქალაქეა ჯერ კიდევ ეხება. ეს ხვალ შეიძლება სხვა ადამიანებსაც შეეხოთ და არ შეიძლება, რომ ესეთ პრეცედენტს ჩვენი ქვეყანა უშვებდეს. ამიტომ პირველი მოთხოვნა არის ის, რომ ეს რუსული ბრძანება უნდა გაუქმდეს და მეორე საკითხი არის ის, რომ ჩვენ უნდა ვნახოთ ეფექტური, ობიექტური და სწრაფი გამოძიება ფარცხალაძესთან დაკავშირებით. ნამდვილად არის თუ არა FSB-ს აგენტი, რა გაუფუჭებია საქართველოსში და რა ზიანი მიაყენა ჩვენს ქვეყანას, ჩვენს მოქალაქეებს და რა გააკეთა რუსეთის სასარგებლოდ. ამიტომ, როდესაც მე ვამბობ, აი დავამთავრებ, გთხოვთ რა, როდესაც მე ვამბობ, რომ ჩვენ თავარი აქცენტი რაზეც უნდა გქონდეს, ეს გაბლარული გვაქვს, ამას გულისხმობ, რომ ოცნების თამაში გამოდის ჯამში. ოცნებას დღეს ყველაზე მეტად რა აწყობს? აწყობს ის, რომ ვილაპარაკოთ პრეზიდენტის გადაწყვეტილებაზე. მაშინ, როდესაც ყველაზე მეც უნდა ვილაპარაკობდეთ რუსული ბრძანების გაუქმებაზე, ერთი, და ფარცხალაძესთან მიმდინარე გამოძიებასთან დაკავშირებით
Mandra, am de nimic să cred. Sana magaz davam tarub, ce egan de nimic să cred. Verde davam tarub, dar irtite va mina davam ato. Cem tu izalian nisand obliuia, romua xlu ezvadev si xdeba prezidenti impeachmenti. Da, natalian nisand obliuia, batoni vasha zedam teli naționaluri mozdrava machoris rogor, se utcat rab, ozi rogor poziționile prezidentan da caușire bita. Me, pulspela deciu imicin de barom, ma tai es poziționile barom elitz gaacniat, scirde batzore dimistui sapuzuli muamzadon rom Oțnebas mhari da uciron prezidentis impeachmentis sakit. Sai, absolut, Da, am taurat. Ori argumenti, ia, utmaga, tertiro, sakartolos pasport, gada, adglebot, kerogor, armogit genia tehla, americis mir sankcile buli, adamiani, razharuna sakartolos pasport, edos, gibeși, SMR-tla goniatru, a SMR-tivat, tauis nebaze, sadat sunt da iulista, rat, tranzacția sa sunt da imaz gana horțier, vin sa masam, ce smo kala keps, adho webs, SRT sakit hi. Amitam, ai idevertel, subta, sabet levam, cevaro, esc irdeba, timistui, so, hual, ca martlon da sapuzuali, șeukuna, Prezidenti impeachment ze tanhmobis micemas otsnebastan ertad da amitom ikcevian ase. Ekha ra cheheba sebis mier miqebo gaatsqotlebes. Moklet baton Mikhail. Me gekvitak randomime sakitkhia minshvelovani. Anu me davitsqeb qolaze eso vtkat pirveli finansuri zaralia tkvenma mokhalakheebma miiges. Sebma 60 million dollarze meti gaqida imisatvis rom kursi daestabilurebin. Ai martivat sebis am gadatsqotilebmam 60 millioni dollaris zarali tkvens mokhalakheebs uqe miaqen. Anu chatvalet ro sebis ertma gadatsqotleba ertma rusulma brzanebam uqe gamoiqvia is ro kveqanam 60 millioni dollari tsago es erti. Magram amaze gatsilebit upro didi mnishvelobis aris. Reputațiiului ziani, romeliți miigo, aram holo de Rumă bancăma, aramed miigom clianat cu canam, partnerul și da mesame, instituțiuri da mouchi de globa, am gadați cotilebam, gvacena rom, sebi, Robert să da mouchi de bel instituția ugrol, dar ar se vedea de barevot artist politicor interese. Instituția ugrol, ar ar se vops. Moclet, ce ce sunt amigo și eu, tabat, moclet, ce vreau să mă stare, spune, te-ai smuclet, pasuhem, salia, didi matlova, batom Mihail Romica, ce ne gadați. Mihail Taușuli, pasă-o, da, ce-i